მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ იოსები და თქვენ იმყოფებით GC Stars-ის არხზე. ესე იგი დაგიბრუნდით კიდე შემდეგი მორიგი ვიდეოთი. მიყოლებითი სერია გვაქვს ასე ვიდეოების დადების. გუშინ დაიდროპა კიდე ძალიან ახალი პროექტის კარგი ონლაინ ბეთლი და შეგიძლიათ გადაბრძანდეთ და ანუ ჩემს გვერდზე და ნახოთ რა ეს ახალი ძალიან ზერსკი ვიდეო რა. და არხის დალაიქ გამოწერა, ზარის ღილაკის გააქტიურება და ვიდეოს დალაიქება, ეს რაც მთავარია არ გვავიწყდება. ეხა კი დღევანდელი რეაქტის ესე იგი თემა რა არის? ამას უკვე თქვენ თვითონ ხედავთ ეკრანზე რა. უბრალოდ ჩვენი მოვალეობა ჩავრთოთ. ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! ბიჭო, ეს იცი ვინ არის? რომელი მახინჯი? ხო. ვინ? ეს ერთხელ უკვე მოტყნული მყავს. ღადაობს რა, ეს რა მოგატყნევი? რავი, თრალი ვიყავი. თრალი იყავი? წლეს ოს? აუ, წავს კი არა, მე მოგაჭამს. მოგაჭამს, ანუ იძლევა. იძლევა, ნახე შენ თვითონ. ეი, კამანასქილები გადმოალაგა, ამ ორმა ეგრევე რატო გაბაგა? გადამახიათ მე თქვენი ბანდა, პირველი ბათლებია კამერა სადა. ამ ორი სამება იქნება ბრადა. აწევი ბიტებზე ჰაერს წყავს, მაღალი წნევა ამაინად რა მინდა ფლოუები არქივიდან. და ექან ეგ დანიდან შეკიდე ხონიდან. დაინახავთ როგორ ამოგაგდებ ფლოუდან. მერე გაგიშვენ ფუქა, შეპივიპი სუკა და მიდექი უკან, თორე გადაგბუქავ და გეჯავშე გზღუდავთ, არ ჩავაგდე ხუსა. მე სადგამ ეგზე ვიხედავ ეჯელა იბუდა. მე დავჯექი რულთან, არ დამენახვე კრუქთან. გადაგდელავთ ბიჭო ნაბასივი შეგისრუტავ. ჭუჭუ არ გაწელო თქვენ ორმოზე გავშლი სუფრას. მთელოდინა დღით და ერთ დღეში მოვიკლავ მუხას. მუხას დაიტაკეთ ბოჩოლებო ჩუმად. თუ დაგჭირდათ ფულა. არ შეირგე ერთი რაუნდით პატივი როგორ იცი. ჩემი ბრალია და გინდეთ ფალპიში არ მოგეცი. მე მაშინ ვწერდი და დავინტერესდი ამ მუსიკით. ეს ორ შუა ხონის პარკებში დარბოდა ტრუსიკით. ყველაზე მარტივებს რო უდგები BDM-ში არ ხარ თესლი ბრო. ამისი არ ვიცი მამეთ ვაფშე არ ვიცნობ. აიდი შევეცი ეს ქათამი გამაცნო. წავიმღერეთ ბიჭო ყლე არავინ წაიღოს. ეი. ვამპირი მწოველები ბიძე, წავაგევაცება და გვეკიდეთ სირზე. ო, ორი ციგანია ვიძე, ვეთლი უნდათ გვეხვეწებიან მომე. ო, ცხო, ცხო, მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო და ჩვენც ახლა პირში უნდა მივწე. ვიცი პონტის გამო ბიჭო რამდენ წლეზე ადიხარ. შენზე ვიცი საწნაურო თურქეთში გადადიხარ. თუ არ გინდა რომ ვიცოდე თქვენგან ინფოს რას ხვირით. სტამბოლში რო იყო ჩაისვამდა პიდარასტი. ივსა ვაჟკაცებენ ვიცი ფლოუ ფლოუს ბიძები. იმ უტელს ვიცი ევასება უმცროსი ბიჭები. გოგომ სხვა რამე იგულისხმა ეს თვითონ ამდგარა. ის მილფი არ მოგცემდა შენ რო არ იყო პატარა. მოიყვანა მოსაწყავად შეკმა ეს ფიონა. ვიცი სულ გინდოდა რომ მოგეტყა ჰერმიონა. მაგრამ ყველა გითამაშე წინ და არავინ გაძლევს. ელოდებით ერთმანეთს ვიროთ ის რა სიტყვას გასცემ. ამათ ბრუტალურობაზე მგონი გადავამეტე. ეს რო იმას ალბათ ესე ძახი წყალი დაკეტე. ვეტუს ვიცი გააძრობა მდენი ჩური რად გინდა. იმ დღის დედა მომწყა შენ რო ვაფშე ტრაკზე აგიდგა. Right now put your motherfucking hands up. Beat drop ახლა ყველა ხელი მაღლა. Dance floor ჩვენია ეხოდები ძველია. ხო და თქვენ კიდე ბიჭო თავი ჩახარე დაბლა. Round. ღმერთო ჩემო! არტისტები! ჩემგან ვერ ითმენენ. ხელმარცხნივ! ვერ ითმენენ ბიჭები. ასწორებს. აი ბიჭი ხაჩ იმაშე. ია. ენჯელაი, როგორი ზეციურია, როგორი მითიურია, როგორი მაგიურია, თოლოვაი, აქაც რო დანძრეულია, როგორი მისტიურია, როგორი ტრაგიკულია. ენჯელაი ქვია, ვიძე გავხარ პროჭას, ფეიქ ანგელოზი მეციდან ჩემო მყავს. შენ ხარ ბანი, შენ ხარ კამი, შენ ხარ მოსკა და ამ უღამე ბიჭო, მე სულ ჩემი მომაქვს. ჩემ ბევრს ოცნებობ და ეგ ცხოვრებას დაგიმახინჯებ. შენ როგორც აწყობ, ეგრე არ ხდება ბევრი რამ აგინებ. შენთვის უკეთესია მე რო შემხვდი ჩემი ჩაი. შენ ძალიან ყლე ხარ, შენ არ გებაზრები, ამას ვერ არიგებ. თუ გინდა გამათი, სამი რაუნდი გაჩვენ და კარგად მოგალათი, მე თუ მომეტყრე შენი არასწორი ლაპარაკი. ამას რეპერი გონია თავი გოგო ფოტოს უღებს, ამბობს ყავს პირადი პაპარაცი. ამ პროექტის ორი მუტლის ორი ულტრა პრო მაქსი აპდეით, ეს უკანი მოსკა, ეს კიდე კამიზე სქინი, ეს იმაზეც არიელი ღრიალი ენჯელა, ვოი, ამას კამიზე კაიხმა აქ, მაგრამ კამიზე კრინჯი. ხო გიყვარს თურქულები ვარ ქუთალი დიდ გიჟი. დღეს მე. მაინც გაიხადე ეგ მამა შენის ჯინსი. მახსოვს არავის გვინდოდა ბეწლაობა იმ რინგში. პრეტენზია ქონდა შენ კიდე კვას ყლეღი რო პირში. რასაც ბაზრობს თუ ფარსია სახლში და გუნდი გადატენილი სტუმარშია. არ მევოსება იქ მიმიკები შენ მიმიხვდები თემა რაშია. შენ არ გეტირა მაგის გამო მთელი პროექტი ჩემთან ვალსია. მე შენ მუსიკით გაჯობებ შენ რო უზრდელი ხარ არ ჭრი შენ რაზე ბაზობ ბიჭო აბა ვნახო დღეს ვინ გარბის შენი ტონი გააფუჭებს ამ ბიტს. შენ შენი აკეთე მარკეტინგს მოდავს ეგეთ. მე ვერ გავიგებ და გიხევ თვალი ამაფიჟებს და პირას ხოსი გვაფიჯებ ვაგიჟებ საყელს ამბავშის ტონი ვერ მაგალისთვის ეცადეს ვერ ამარიდეს თქვენი ბაზარი კაპიკის მარტო ფლოუ მე. როდის მიმართებ არიგებს არიგებს მოსკა პაიკებს სემიფინალში დამიდგე შევასწავლი დიდ ნაბიჯებს ამ ფუსი ბიჭებს რა უჭირს პირველივეზე ჩაიჭ ვიც აბლატავა პროექტმა პირველივეზე დაგვიგდეს. არასწორ ადგილამდე მიგიყვანათ მაგმა შუტმა. ხო თქვი დაგენძრევა თაირო თუ დაიბუშტა. ჩემი საუბარი მძიმე თქვენი მარტო შუტკა. კამ მიიწოდე გაჯვამთან მახონის მარშრუტკა. შენ მარტო ყლე გაქვს პირზე და მეგებეთ რა ვეს. შენ ბახვა და გახვედრეს და მე ორიჯინალ ქურთა. შენ მენტალურად ვერ გაქაჩავ გამატარე შენ აიდოლებს ამის მერე მიხდევები მოვუკნაურ წეებს ბილიკებს ვარდები როგორც მიგიღეს და სვეტო მე დიტირებს იქ დოლო ვერ იციტირებს მესიჯი შენ ფეიქებს თურმე მისის მაკაცი წერ დღეს აქეთ დაგასტეიკებ პინოს პრინცია ფეილებს. შენ თუ ფიქრობ ჩემზე კაი გაქვს პანჩი და ფლოუ რეფერენსები ბრო მოგიწევს და ამ მტკიცუა კიდევ ტვინს გარშემო ეს ქაოსი კრაუდ გამარჯობა ეს არის BBB flow. უფრო მომეწონა, მაგრამ ჩემი აზრით, ჩემი გემოვნებით უკეთეს ველოდი პირველ რაუნდს სიმართლე რო გითხრა თაიროს და ვენტუსასის. ცოტა იმედგაცრუებული გავიჩითი. არ ვიცი რატო, რაღაცა დამაკლდა, უფრო მეტი მინდოდა რა, არ ვიცი რატო. თაირო ამათგან გამოცდილია ჩემი აზრით და ალბათ უფრო მაგიტო, არ ვიცი. მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! ჰეი, ჰეი! გამაოშვი. ვენტოს უნახავში დავი გინდა? ვენტუს თაიროსი თამამე მომეწონა რომელი ხართ მამალი მოუძემნო ჩიზოიდებს ამალი ეს კაილია ეს ტიმოთე შალამე გამყარე ლოს ანჯელეს არ ვაპირებ მე თქვენ ორი სატანას იცოდე რომ არ ჩავხედავ მასალას იცოდე რომ გაწყენინე პატარას წილის წინ შენ თავს ნუ ებაზრები გიჟი არ ხარ და თუ გინდა გიჟო და მენახე მოდი სად ხარ თქვენი ვითომ რეპერობა ყელში ამოვიდა ნახველი ვით გადაგაფუთხებ და შენ ხარ ბანდა შენ ხარ ბაზი მართლა შენ კიდევ ვის ბაზავ გაგაყენებთ კართან როცა დამინახავ წელში გაიმართეთ მები გაისწორეთ იქონიე ცდილობა თორე იცოდე გადაგპარსავ. ვინა ბიჭო მანიაკი შენი ხასიათი ლობიანი შენ ჯამ გადაგეჭამ გაგაყოლებული დაში არც ერთი ხარ ვერ იქნებით არტისტები ბიჭ. შესდით ვერ ქმნით თქვენ სტილს ამ საქმეს შეშვით. ნიუჩი თუ გაიჭედე გამოიძახე ვენტო. ხელის მიჭერა თუ მოგინდა დაურეკა ვენტოს. ხელი როცა დაგეყლება დაურეკე ვენტოს. თქვენ ორს კიდე ორს დავამატებ თილ ბოლს. ვტეხავ ამათ ბონს და მიზახე ჯონ ჯონსი. ხედავ ამ გონ ორს მაგრამ არ გავუშვებ შორს. გაუწიე ტონს მერე შეიცვლი შენ როლს. მოეგებით გონს ასე ვერ გახვალ თქვენ ფონს. ვერავინ შეძლებს რომ დააშორო ხვიჩა და გოჩა. ეგვიპტეს ვენეციას ერთად ავიღებ და მორჩა. შენი ბედის ირონია გაგახსენო დაიცა. სადაც მე შემხვდა ეს ფეხი დაუსწა და წაიქცა. პროსტა უთხარი ამან მაიკა მართლა ჩაიცვა. კაი ჩემზე ფიქრი არ მოგიწევს რა წის სამი თვე. ვიცი გამოიცნობ მაგრამ მაინც დაგაბაითებ და მაინც ამ კაიფს ვერაფერს ვერ შევადარებ. გინდოდა ფლექსი გინდოდა ჯიბი და მერე გაგახსენა სარკე. დაწერეთ ვერსი მოიგეთ ფიტი არ გეზინათ გათენებამდე ძამდე. მართალი დავდივარ რამდენი მუზიკა მეჩიტა გზაზე მე კიდე ხოჭზე ხაზზე. კედლებს მიმართვა მარტივი და ყველამ უნდა გაიგონოს. მუსიკალური ვარ და მუსიკას ესმის ჩემი. დღე პირველი ამ სცენაზე უნდა შთაგაგონოს. სადაც ვგავარ მე იქ გამოვრიცხე წაგებები. ისეთი არაფერი არის დაგაჯეთ ორივეს ბლუზზე მათ წონზე. ამას რო შევხედე ახლოდან მაგარი ყლე არის ეს ამის ფონზე. დროზე ვეგანი მოვიდა გონზე. ეს არის ვეგანებს დაგაჯეთ ხორცზე. ისე პროექტს თხოვნა პროსტა ბეთლი აიხონ. ამის ბეთლი მე წავაგე რომ ვუყურე მაგიტომ სიმტრის გამო შეიყარე უკან პერეცი. ყლეზე ვინც დააგინოს მე იმის პირში შევეცი. მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ. ეხა რაღაც ტელეფონი დავინახე ძმა და ეს ტელეფონის დანახვა რაღაცა ეს რა პონტია არ ვიცი პაბრაცკი. სხვათა შორის მეორე რაუნდი ბრატ კარგი იყო ამ ბიჭებისგან, თუმცა მეორე რაუნდისთვის ცოტა მეტი მინდოდა. მე ზოგადად მომთხოვნი მასტი გავიჩითე დღეს და რატო? პაური! შენ რა შემეცი ბლյად? წააგე ბეთრი და მაგიტო არ მაგეცი ხმა. რას მირეკავ წარა-მარა? შენ იმას იბაზრებ რაც მამას უნდა, შენ იმას გარითმავ რაც მამას უნდა, შენ იქ იდგები სადაც მამას უნდა, შენი რეფერენსი არც მამას უნდა. არ გიხდება შენ ლივი სანდელს, ქალი ვით რატომ იჩითავ ჯიმას სკანდალს? წადი შენი ბოსი გეძახი და დღეს შენზე ფსონი ვერ დასვე. ჩემი რეფერენსი ძალიან გაწვეთილი, შენი სტილი არ არსებობს მამა ფლექსის რიმეიქი, ოღონდ ბანძი, ოღონდ ძალიან ცუდი რამე რასაც მოგაქვს რეფერენსი უნდა თავის აზრი, მაგას თავის კონტექსტი უნდა. ცოტა ტონი და ბრაჯი, ეგრე გააფუჭებ ბიჭ, შენ თუ ჩემთან სეზონობით მე ჩირჩები კომაში. შენი ყური მატყუ არა, შეყავ ხარ შე სტომაში. შენი ცხვირი ძალიან პინოკიო ყველა საქმეში. დაისყე იყო ამ წინადადებები შეიყო PVP-ს ასადილობ ქეიფო ჯანჯალი წულის წვეთა ყლე. ბლანს. არაფერია! რილოუძე, ზიკო, მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! შენ რა შემეცი ბლյად? წააგე ბეთრი და მაგიტო არ მოგეცი ხმა. რას მირეკავ წარა-მარა? თუ თუ შენ იმას იბაზრებ რაც მამას უნდა, შენ იმას გარითმავ რაც მამას უნდა, შენ იქ იდგები სადაც მამას უნდა, შენი რეფერენსი არც მამას უნდა. არ გიხდება შენ ლივი სანდელს, ქალი ვით რატომ იჩითავ ჯიმას სკანდალს? წადი შენი ბოსი გეძახის და დღეს შენზე ფსონი ვერ დასვე. შენი რეფერენსი ძალიან გაწვეთილი, შენი სტილი არ არსებობს მამა ფლექსის რიმეიქი, ოღონდ ბანძი, ოღონდ ძალიან ცუდი რამე რასაც მოგაქვს რეფერენსი უნდა თავის აზრი, მაგას თავის კონტექსტი უნდა. ცოტა ტონი და ბრაჯი, ეგრე გააფუჭებ ბიჭ, შენ თუ ჩემთან ჩემი კომაში, შენი ყური მატყუ არა, შედიხარ შენ სტომაში, შენი ცხვირი პინოკიო მუდამ სხვების საქმეში. მე დამჯახ იყო ჯანჯალი შეიყო PVP-ს ასადილობ ქეიფო ჩემ ხარჯზე შენ გულისხვეტ და შენ ხარჯზე ფიქრები მithრას შენ მიყენებთ ბოლო reloads? აი. არა, რატო? აი, რატო? ხალხო, აი მე მეშლება ზოგადად ძალიან ნერვები რა ამ ყველაფერზე. იქედან გამომდინარე, კი, შეუცდომლები, რაღაცეები, ხალხნი ვართ, ადამიანები ვართ, მომკვდავები ვართ, რაღაცები გვეშლება, გვავიწყდება, ვერ ვახერხებთ, მაგრამ უკვე თაიროს, ბრატ, ძალიან ხშირად რამდენჯერმე უკვე დაავიწყდა რამდენიმე ბეთლზე, ან ბოლო ბეთლზე, მაგრამ მახსოვს, რომ იმენად დაავიწყდა. თან ანუ აქ რას ვერ ვამუღამებ, იცი, რომ ორნი ხართ, ტო, ანუ ორნი. და კაი, შეიძლება ერთს რაღაც დაავიწყდეს, რაღაც, მაგრამ მეორეს რატო, აი არ ვიცი რა, იმენა მეტი და მეტი მინდოდა ამ ბეთლისგან, ხო, ესე ვიძახდი და მეტი და მეტი კი არა, რაც მოტანილი ქონდათ ისიც ვერ იბაზრეს რა. აი ძალიან მეწყინა რა. არა და მაგრად მევასება ეს თაირო და რა გავაკეთო. ოკეი. შევქმნათ ხმაური! ეი, როგორ ისმის, როგორ? არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! ესე კაიფობენ თუ რა შვებიან რა. რა გავს იმ მოგეცა შეგეცვალა ცხოვრება გეხდინათ ოცნება გიტაცათ ბოდვებმა ფასი ვიცი მშრომელთა მაგრამ არა მწოველთა რამდენიც არ უნდა წეროთ ეს ვერ იქნება თქვენი გეი. როგორ ველოდებოდი მე ამ დღეს როცა გავაჩერებდი ამ ორ ღლეს მაიკლას ნაჭები მოუნდა წეს ეს გათავისეს პირს გაუღებს მთელი ვერ გავიგეს ეს დავიდე ქილები ვიფერხავთ მოგების გამო ნუ დამაჯერქებს თორე იცოდე სახეზე დაგაბიჯე. რო იცოდეთ ეს ესე ვერ აკეთებს და ბაძავს სხვებს განახოთ ბექ ვიტოვებს space და ფოფო კი არა გვანახეს სვე დავდივარ fresh ბიტებზე rain და დაგტოვებს ველს გინდოდათ fame და გინდოდათ cash გინდოდათ სეზონი თავი ხო გეგონათ best. Flex შეგიდევთ მარტო give me your best painless დავდივარ give me your stress ამ ორზე თესლი ვინ არისო გეს ბავშვებო ნუ ეთამაშებით წესს ბავშვობიდან არ მავიწყდებათ ეს სიცოცხლეს ვაჩუქებს მეს ქუჩაში რო ვნახოთ ერთ ხარ ყველას დახმარი ვით ხარ არ მინდა ფეხები გამივოვარ ფეხებზე ფერები მე ვარ ერთგან ზარგეს დამარტო რო ჩემით ვიხარ პატარა ბულკია მაწონისთან ახლავს რაღაც ახალს ერწავს აბავს თუ ის ძაბვას აძლევს რო ვერ გაჩავს მაგრამ მეტი რა ქნას ეს გას და ქაჯობს მიმართვა ბანდოს მიხედე განდოს გონება ჩართოს ეს საქმე გვანდოს. ბიტებზე თოლო ახალა გაგართობს თაირო ვენტუსას ნაირო ბანძო გინდოდა ანდერი გავიგე მოვიტანე ბარი ბარში დაგმარხავ ფულს გადამიხდი ან და მერე ეძებე თვითხები თავიანთ სახლში. რიგითი ბაბიდი ბიბიდი ბუ ენა ბლუ კამანდა სად არის გენგე ბილიკი ბნელია მოვედი შუქი განათებს სახეზე მოიცა ფლეშბექ არ შემიძლია რო არ დადო ბენგერ როცა ბიტი ჩაირთვება ახლოვდება danger შენ კიდე მაქსიმუმ აბელა danger. გინდოდეს გენგ ბენგ ბიჭო მერიდენ ენჯილაი პერიმეტრს ალივერებს ამ ლიდერებს თუნდაც დანარჩენებს ხედავთ გამჭვირვალედ ყველას და ვერ დამაჯერებთ რო თქვენ გამაჩერებთ ენას არ აჩერებთ სანამ გააგრძელებთ ცხოვრებას მიღმა ამ კედლების იცოდეთ ერთი რამ. თქვენ ხართ ბანძი ლეპტოპები ვით გინდათ გქონდეთ მეტი მაგრამ გაქვთ ერთი რამ. დაიმყარი ევერესტი, გამოყვა თაიროს ნესტი, იცოდე ისწავლე ტექსტი, შეიცვალე მალე ჟესტი, იცოდე ნერვები სადა მაქვს, მარა ერთი თვეა მადა მაქვს, თქვენ ილეში მეყვეთა და მაქვს, მაგრამ მოვიშორებ დავმახავ ამაყად. პატივი მიაგეთ ყველამ სონა იყოს ვენტუსა და თაიროსი, ვენტუსა 3 წელია მე მუქრება ნაცარში ვარდება კოვზი, თავი მგონია ვარ გრიშა და რამდენჯერ ვიხმარე შუბლაზე მოვსვი. მიდი არ ეყოფა თაირო ამას და ახლა მაიტანა ეს რო იძახ და ხომ მოვიგებ თუ ესა კაკუნებ და ხეზე ისე გიყვართ ბიჭო ვიცი ახლაც ფიქრობ ტყუილად გაგვირბიხართ მოკვდები თქვენ ოფლიანები თავზე გადაგაფსიდო ხეს დილის უნიტაზები. ვიცი ვენტუს როგორ გაბოზდი მოგიჭირა ვიცი გოგოებს რო ოცლარებს ხოვდი ახლა დაგანახებთ ყველას თაიროს დისფუნქციას დღეს შენ არ გაგიმართლებს მე ზვევასები რუსიას რა. საღოლ ბიჭებისგან მივიღე მესამე რაუნდში ყველაზე მაგარი ბეთლი, ყველაზე მაგარი რაუნდი, რაც ჩემთვის ზოგადად მოგეხსენებათ, რომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი მესამე ბეთლი, ფინალური რაუნდი. შესაბამისად, ამ ბიჭებისგან მივიღე ეს და მაგრად მესიამოვნა ძმაო, ყველაზე მაგარი იყო ჩემთვის მესამე რაუნდი ამ ბიჭებისგან. ეხა ჩავრთავ და მეტი არ მინდა რომ ამ ბიჭებს რაღაცა პატარა ცარაპკა ქონდეთ ტექსტთან დაკავშირებით. ეი იოუ! ბოლო რაუნდისთვის შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. Ey. Stop that down, დავყარე კარტები ცხოვრებამ გაშალა ფეხი მაქვს შარში და მაინც ვერ გამშარა მე რასაც ვიბაზებ ჩესნია აბარა რა თმინდა ვერსია ურადი დაგფარავ გიყურებ იცოდე სახეს ვერ დაფარავ ასაკი იზრდება შენ ჩემი პატარა გინდოდა თოირო მიიღე თოირო მინდა თოირო ბიჭები გაყარა ეს შენი სიმღერა იცოდი ერთ მაგრამ იმდენი კითხი რომ ექნება გატანა ინტერვები მესმის ჩემზე ეს ნაბოზრები და მასკარადი და ნახუი ბიდიებს უდარაჯე და ნამად იწოვ როცა უნდათ მაშინ თუ პოზურიდებით ვარ თავში ეგრე მოგება მჭირდება რა ეგრე მოგება გჭირდება შენ შენთვის ეგ ორი ხელი ძალიან სენსეიშენალ იყო ხელების თავზე შემოდება გაოცება და გამოკვლევება ერთი იყო. აგულიანებე თანამშრომლები ხომ მეფესგან მარცხენა ხელი მიიღო. მარჯვენას მიიღებ ჩემგან მოწიელოყა ფუშებ ვაზელი რო ჰაჩუ. მაიკროზე მითხრა მერე მე მთხოვა ჰუდი დიჩი მაკაჩავო სახეზეა მიიტყუნი დიჩი რო ვახსენე ეხა მოსკვა ამიჭმუნი მოსკვა ვახსენე ვინ არის განაწყენებული სახეზე გეტყობა შური თქვენი მეგობარი შური დღეს ვერ გაგათრევ ჩემ გინდოდა სიმღერა გინდოდა ბოხი თქვენ მიიღებთ ორივეს მანამდე კითხვა მაქვს როდემდე გაკაჩავ სიმღერით გავარტყი სიმღერით მოგებას თუ მაქვს სიმღერაში ასხვისი სიტყვები. შეხედე სადამდე მიხვედი არ შეისმინა პინო მე გლოცვა გამოისყიდა შეცდომა აი ეს ბიტი რომ მოქცა. შენ თუ ბოხი გინდ არ ხდება თქვენი ზღაპარია და არ ხდება შენ. რომ გაუჩერდე, მაგრამ ჯერ ისწავლე განთება. ნიჟმი კამერის წინ დაგდე, პირში აღებასაც დახმდება. ასე უნდა ბიჭის დამტვრევა, ასე უნდა ეგოს დამსხვრევა. ხანში ბიჭმა მუტელივით მწორა ზურგს უკან. არ მჩვევია ბოსური ხოდები ავდგე ზურგს ურტყა. მე მაგ შენზე დიდი ეგო, მაგრამ თავზე არ ვიჯვამ. ბიჭები რო პატივს გცემენ სათითეს რას იპარავ. რაც არ უნდა ეცადო დაფარო მანერა. ბოდიში ბიჭებო, ვინც იმენა ჩაგი შხამედ მოსმენა, მაგრამ აი ამ კაცს შეხედეთ და თუ არ დაკვირდა, ანუ თუ არ დაგიმუღამებიათ ეს ტიპი, აი ეს დაამუღამეთ ძმაო, ზეპირად იცის, აი ესე არ შეიძლება რომ ესე ერთი მოსმენით ვიღაცას რაღაცა აყვე რა. იმენა ტიპმა ზეპირად იცის რაც უნდა იბაზროს. ბიჭო, შეგეხსენებინა ძმა ჩემი, აი წეხათ. ხო, პირველი, მეორე, მესამე, პირველი, მესამე, პირველი რაუნდი ხო საერთოდ და მესამე რაუნდში იმენა ეხა გიყურებ და კი კიდევ ადევნებ თვალს და იმენა მიყვება რა, იცის. მეორე რაუნდი შენც დაგავიწყდა ჩემი კაი. თუ რაღა მეორე არ მოგისმენია მაინდა-მაინც. პროსტო ამ ტიპს, აი იმენა ამას, ამ ტიპს დაამუღამეთ ზეპირად ყვება ძმა, იმენა ზეპირად. ვიცი გეშინია, წავიკითხე ბადილანქუ აგე, ისე მე ვასება სიმართლე რომ მეკუთვნის ეგ თასი შენო ჟიურიში დაგაყენონ გერქმეო და კასი. იმ დრო ვიმე არ გინდა რენტგენ სარტყელში წარსული თავს წერ და სხვებზე რომ მანი გვინდა ჩვენ არ გვინდა ბედს რამ დროს ყველა ტრეკში ახსენებ. შენი ჰუდი ფეიქ სეზონი არ არის გეიმ შენი 4-3-3-მიდანაც დაგაფეიქ სამაზრო არაფერი სფეროში არაფერი ქნა ეს არაფერი შეუძლია. მე არასდროს საუნცურ ტრეკს ვდებ ჰადა ინატრებიც არ შევყვე ეგეთი მაგ ტემპერი ვცე კვლავ გაცეკვებ მერიდეთ პირში არ შეგრჩეთ გახევსას თავს მარტო ნუ არ შეკეთ რა შენ არა დავანახებ შემდეგ. მე დავჯექი მაგიდას და თქვენ აქედან ნარჩენები რჩება. ეს დაგიდასტურებს რომ აქ მე უკეთესი ხედვა. 50-50 არა ყლე ეგ ბაზარია კვდება. შენ რისი გჯერა როცა შალომ პეტლი თაირო ტვინში ჩაქჩება. პროსტა გაქვს წუწე ნუ გონია ომობანა. შენი და ქალი ნუ მსალკავს გადაეცი კმარა. ვისთვის პროსტა გახურება ვისთვის რემონტადა. დღეს მეორედ მოტყრა ვეტომ ლუკა თოლორდაბა. ბიჭო, რატო დაგავიწყდათ ძმა მეორე რაუნდი? აი რატო დაგავიწყდათ? ვიღაცა მითხარით სასწრაფოდ მეორე რაუნდი რატო დაგავიწყდათ ძმა? პირველი ჟიურის წევრისთვის, გიო რუსიასთვის შევქმნათ ხმაური. მადლობა კოა, მადლობა ბროს. მოგესალმებით მეგობრებო, დაიწყო სეზონი 2-2-ზე ძლივს. Yes, ხმაური ჭირდება ამ ამბავს. რაც შეგეხებათ თქვენ, ჯერ ერთი აქ საყვარელი MC არავინ არ მყავს, როცა მე აქ ვდგავარ. ყველანი ხართ ერთ დონეზე ჩემთვის ადამიანურად, მუსიკალურად, ყველანაირად. დანარჩენს უკვე ვამბობ და ვაფასებ პერფორმანსების მერე. მოდი მეორე რაუნდით დავიწყებ მე. ნუ მე მგონი ცხადია. იდეაში თავიდან ვაპირებდი თქვენსკენ წამოღებას მაგ რაუნდის, უფრო კაი კონსტრუქცია იყო, უფრო კარგად დალაგებულები იყავით მეორე რაუნდში უშუალოდ, თან თოლომ მეორე რაუნდში პირველ მონაკვეთში მე მგონი სადღაც აცდი პატარაზე და მეგონა რომ აქეთ წავიდოდა ჩემი ხმა, მაგრამ ნუ ბოლომდე ვერ მიიყვანეთ და მეორე რაუნდი მარჯვნივ მიდის. პირველ რაუნდში და მესამე რაუნდში ერთი და იგივე ის იყო რა მომენტი. ბარემ რასაც ეხლა ვიტყვი, პირველსაც და მესამესაც ეხება. იმიტომ რომ ერთნაირი იყო ჩემთვის რაღაცეები. ის რომ თქვენ ძმებო აცდით ორივე რაუნდში, პირველშიც და მესამეშიც იყო მონაკვეთები. ვერ ვიტყვი რომ თქვენ ბოლომდე სუფთად და რაღაც, მაგრამ ბევრად კარგად შეასრულეთ. რაც შეეხება ლირიკულ მომენტს, მე სიმართლე გითხრა, ორივეს ლირიკები მომეწონა. ორივე კაი იყო, რაღაცეები ჩემზე რო ყოფილიყო, მაგრამ ეწყინებოდა. აქედანაც და იქიდანაც. Yes, პლუს ამას პირველ რაუნდში თუნდაც დროპზე, ნუ ვოკალი როცა გაქვს და შეგიძლია გამოიყენო, ეგეც დამატებითი სქილია ჩემთვის. ორ ხმაში გაშალეთ, ძალიან კარგად გააკეთეთ და ამ რაღაცეების გამო, ტექნიკური მომენტების გამო და ვოკალური სქილები რო დაამატეთ, ჩემი ხმა პირველშიც და მესამეში მარჯვნივ მიდის. ოკეი. ცოტა ხნის წინ ვთქვი და ისევ გავიმეორებ. ძალიან დიდი ხანია ეს სიტყვები არ გაჟღერებულა PVP-ზე. ქართული ჰიპ-ჰოპის ჯონ ჯონსი, ძვალისთვის შევქმნათ ყმაური! გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, როგორ ხართ? მოგეწონათ? კაია ძალიან. იცი როგორ უნდა დავიწყო, იცი აი რაღაცა ბლატაობა იყო, აი რამსაობა იყო და რაღაცა ისეთი ბავშვობა გამახსენდა, რაღაცა ერთმანეთს რო ხვდებოდით, რაღაცას ვარჩევდით, რაღაცას ვეკამათებოდით რა ერთმანეთს რა და ამ კამათში რა ისევ ლამაზად და რბილად ვიტყვი, რომ ძალიან არ დავძაბო, ის მხარე იგებდა, ვისაც უფრო კარგად შეეძლო მომენტის და სიტუაციის სწორად გამოყენება რა. აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანი იყო რამსაობაში დუხი რა, ყველაზე მთავარი რაც არის, დუხით თუ არ დავარდი, ძალიან ბევრ მართალ ადამიანსაც და როგორ ვთქვა, არ ვიცი, შეგიძლია რომ ამ შენი დუხით და დრაივით რაღაცა მოუგო. ჩემთვის ჰიპ-ჰოპი არის ის მელოდია, ის რაღაცა გრძნობა, რაც ბიჭებმა გააძრეს მარცხენა მხარეს რა. ანუ ის თავდაჯერებულობა, ის რაც გააკეთე, ძალიან რაღაცეები ძალიან გამისწორდა, მაგრამ აი ამ ძმამ ისეთი რაღაცნაირად მაგ რიტმში, ანუ ერთი მომენტი, აი რაზეც ვიკაიფე კაკრას მარცხნივ, მარჯვნიდან უცბად ჩემოვარ და მესამე ვერსში იყო. მე მგონი რაღაცა ისეთი ლაინები დაალაგე, რომ ტოჟე, ანუ გაუსწორ, ანუ ლაინებითაც გავასწორეთ, რაღაცეებით გავასწორეთ კიდე ყველაფერი და მე მარცხენა მხარეს ვაძლევ ხმას, ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო, ძალიან კარგი იყო და ჩემი ხმა მარცხენა მხარეს. პირველ რიგში მადლობა ძვალის, რომ ამ მდგომარეობაში ჩამაგდო ეხლა. კარგი. გიომ თქვა, რომ მე აქ საყვარელი არტისტები არ მყავსო. მე მყავს და ყველგან ვამბობდი ხოლმე სეზონების განმავლობაში და ეს არტისტი თაიროა. და ეს ბევრმა იცის ჩემი ვიდეოებიდანაც, დადებულიდან და ისედაც სასტავში ყველა მიცის. თუმცა პირველი რაუნდი ჩემთვის წაიღო მარჯვენა მხარემ. მეორე რაუნდი ჩემთვის მიქონდა მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ მათ მეორე რაუნდში ნათქვამ ლაინებს დაახვედრეს, კონტრ ლაინები. თუმცა მოდი წესები რო დავანებოთ თავი წესებს, დავიწყებული ტექსტი მინუს ქულა არის ჩემთვის, რაც არ უნდა მაგარი იყოს. მესამე რაუნდი იყო თანაბარი. ამიტომ, რაც არ უნდა სამწუხაროდ ჟღერდეს, ამ სეზონს ჩემი საყვარელი არტისტი გამოაკლდება, ჩემი ხმა მარჯვენა მხარეს. ხო რა. დანარჩენი თქვენთვის მომინდია რა. ბიჭო, განსხვავებულს ვერაფერს ვერ ვიტყვი რა ბიჭები, იმიტომ რომ აი ხო რა. არ უნდა დავიწყებოდათ. რო არ დავიწყებოდათ, აქ ძალიან მაგარით ბიჭო, რაც დავიწყებამდე როგორათაც ანუ სანამ დავიწყდებოდათ, რაც იბაზრეს. ხო, ყველას ეგ მოგვეწონა, ისეთი მაგარი იყო. და თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ვაფშე ეხა ამათ რო მეორე რაუნდი არ დავიწყებოდათ და ესეთი დუხით გაყოლოდნენ? ჩემი აზრით მესამე რაუნდი ვაფშე საჭირო არ იქნებოდა, ბრატ. პირველ რაუნდს მივცემდი მარტო ბიჭებს. აქეთ. ცუდია. მოკლედ რას ვიზაოთ? ჩვენ არ ვიჯავროთ, თავის თავს დააბრალონ. წარმატებები ყველას. არტისტებზე მაქვს საუბარი და თქვენ კიდე ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და ჩემი არხის გამოწერა რა. ბოლო პერიოდია რაღაც ნახვებიც მოემატა, ლაიქებიც მოემატა და გამოწერასაც ცოტა თუ მოვუმატებთ, ძალიან მადლობელი დაგრჩებით. აბა თქვენ იცით მომავალ შეხვედრამდე.